თამაშის მნიშვნელობა ყველამ ვიცით, ყველას რა თქმა უნდა გათავისებული აქვს ის თამაში რაც იქნება 18-ში. ვემზადებით გეგმის მიხედვით, ძალიან რთული მეთოქე შეგვხვდა, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენსაც ვეცდებით. პლეი-ოფი გვაქვს ნათამაშები, ევროპის ჩემპიონატი გვაქვს ნათამაშები, ევროპის ჩემპიონატზე მეოთხედფინალი გვაქვს ნათამაშები, ანუ ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ ბიჭებს გამოცდილება დაგროვებული აქვს. ყავს ახალგაზრდა მოთამაშეები და ძალიან დიდი როლი ექნება ზუსტად იმ გამოცდილ მოთამაშეებს, რომ გვერდში დაუდგენ იმ ბიჭებს, რომ აი ეს რაღაცა ემოციური და ეს რაღაც ნერვიული ფონი, რა თქმა უნდა, რომ მოიხსნას და ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენი გულშემატკივარის, ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთიანად შეგვიძლია, რომ მეორეჯერ ზედიზედ ვითამაშოთ ევროპის ჩემპიონატში. რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნება, მაგრამ შეუძლებელი არაფერი არ არის. არაერთხელ ყოფილა გავსებული ეს დარბაზი, მე ვფიქრობ, 18-ში უნდა გავახსნათ, რომ ეს კიდევ დამატებითი მუხტი იქნება ჩვენთვის, ფეხბურთელებისთვის და თუ მოგება, რა თქმა უნდა, ერთიანი ძალებით უნდა მოვიდეთ გულშემატკივრებმა ჩვენ ერთად. მთელი შესარჩევი ციკლი ორ წელზე მეტია თავისი ამ ხანაგურავი თამაშით, ამ დღისთვის და ამ ორი თამაშისთვის ვემზადებოდით. ჩვენი თითოეულ ჩვენთაგანი ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი მიზანი და ოცნება, ასე ვთქვათ, ამ ნაკრების რაც არის, რომ ევროპის ჩემპიონატზე კიდევ ერთხელ ვითამაშოთ. მზადების პროცესი ჩვეულებრივ რეჟიმში მიდის, როგორც ყოველთვის განსაკუთრებული ემოციაა, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი თამაშების წინ, თუმცა პროცესი იგივენაირია, რაც მთელი ორი წლის განმავლობაში თითოეული თამაშის წინ იყო. ჩვენი მხრიდან კიდე გვინდა გულშემატკივარს მოვუწოდოთ, რომ შეავსონ დარბაზი და გულხმარებით დაგვიჭირონ მხარი, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება მათი მხარდაჭერა. და გასულ თამაშამდე გვინდა, რომ რა თქმა უნდა, აქედან დიდი ემოციით და მცირე, თუნდაც მცირე უპირატესობით წავიდეთ. დანარჩენი უკვე ყველაფერი სლოვაკეთში გადაწყდება და დიდი იმედი მაქვს, რომ გავახარებთ ქართულ ხალხსაც და ჩვენ გულშემატკივარს, რომ მოვიპოვებთ ევროპის ჩემპიონატის საფეხურს.